Prime Time Press Club ახალი მემარჯვენეების ლიდერმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. David Gamkrelidze კიდევ ერთხელ დაასახელა პარტიის ის პირველი ათეული და პარტიის მაჟორიტარების უპირატესობებზე გამოახულა ყურადღება. ასევე შეაფასა მათი შანსები კონკურენტებთან შედარებით. Gamkrelidze ივანიშვილის გუშინდელ წინადადებას მოულოდნელი და დაუფიქრებელი გადაწყვეტილება უწოდა. ორედ არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით 1 ოქტომბერს ჩვენ უნდა შევძლოთ რომ დავასრულოთ ერთპარტიული მართლობა საქართველოში. ეს მავნე გადმონაშთი რაც მოყვება ქართულ რეალობას საბჭოთა პერიოდიდან ეს უნდა დასრულდეს, უნდა მივიღოთ რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი და ეს არ უნდა იყოს არც მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალურ მოძრაობის, არც ბიზინა ივანიშვილის და ქართული ოცნების, არც დავით გამყრელიძის და ახალი მემარჯვენეების და არც ერთი პარტიის დომინანტური პარლამენტი. ეს უნდა იყოს მრავალპარტიული პარლამენტი და მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ თუ ბიზინა ივანიშვილს არ ყოფნის საკუთარი გამოცდილება, მას გუნდში ყავს ნამდვილად გამოცდილი ადამიანები, რომლებიც მე მგონი ურჩევდნენ რომ ასეთი ულტიმატუმის დაყენების პირობებში ამ ხელისუფლებასთან პერსპექტივი იმისა რომ რაიმე წინსვლა იქნება ნაკლებია.